მაქსიმუმი. მოგესალმებით, ეს გადაცემა თაობა მაქსიმუმია, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღემდე ჩვენს გადაცემაში გაგაცნობთ ახალგაზრდებს, სოფელ ანისა და ჭაჭარაკის სკოლის მოსწავლეებს, რომლებმაც ახალციხის ინტელექტ ჩემპიონატში მიიღეს მონაწილეობა და პირველი და მეორე ადგილიც დაიკავეს მათ. ჩემპიონატის დეტალებზე და მის მიმდინარეობაზე ჩვენი გადაცემის სტუმრები გვანცა ჩუბინძე და ლუბა ვირაბიანი თავად მოგვიყვებიან. მოგესალმებით გოგოები, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოდით თავდაპირველად დავიწყოთ და ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს ვუთხრათ, თუ რა ჩემპიონატი იყო ეს, სად ტარდებოდა, ვისი ორგანიზებით და თქვენ როგორ ჩაერთვათ ამ ჩემპიონატში. გვანცა მოდი შენგან დავიწყოთ. პირველ რიგში მოგესალმებით. ეტალონი ჩაატარა გოჩატყეში, ბატონმა გოჩატყეში ალაშულმა და ეტალონის პროექტის გუნდმა. იგი ჩატარდა ყველა ქალაქსა და ყველა რეგიონში და მოიცავდა თითქმის მთელ საქართველოს. მის შესახებ გავიგეთ მეტალონის მიერ სკოლაში დანიშნული კოორდინატორებისაგან და შესაბამისად ჩავერთვეთ ამ კონკურსში. თქვა როგორ ჩაერთოთ თქვენს კოორდინატორებს, მიგეწოდეთ ინფორმაცია? ჩემი დირექტორი იყო ჩემი კოორდინატორი და ყველა ქალაქში ჩატარდა ეს ეტალონი. ძალიან კარგი. რა ეტაპებად ჩატარდა, რამდენ ეტაპად გაიმართა და რამდენი მოსწავლე იღებდით ახალციხიდან მონაწილეობას? მოდი შე რომ გითხრა ამჯერად ლუბა. როგორც მახსოვს, 48 თუ 44 მონაწილე მეიღო. 67 მონაწილე. ზოგადად იყო ძალიან ბევრი. ხოლო მეორე ტურში გადავიდა 67 ბავშვი. ძალიან კარგი. და რა ეტაპებად გაიმართა, რა ეტაპებად ჩატარდა, როგორ გადავიდნენ მეორე ტურში, მესამე ტურში, ეს დეტალები რომ გვითხრა. ეტალონი იმართება 3 ეტაპად. პირველ ეტაპზე ბავშვებმა სკოლაში წერეთ გარკვეული ტესტირება და ყველაზე მაღალქულიანები გადავედით მეორე ეტაპში. მეორე ეტაპზე უკვე ტესტირება მოხდა პლანშეტების დახმარებით, ამჯერად ჩატარდა მასშტაბური ღონისძიება და გამარჯვებული მიიღეს მონაწილეობას, ანუ მე ფინალში მესამე ეტაპზე. ძალიან კარგი. საინტერესოა ასევე სასწავლო პროგრამები, ანუ როგორ იყო ეს ტესტირება, მაგრამ პროგრამებამდე მივიდოდეთ, პირველ რიგში საინტერესოა ეს ზეპირა დაბარებდით ამ პროცესს, ჩემპიონატი ზეპირად მიმდინარეობდა, ტესტებზე გიწევდათ პასუხის გაცემა, თუ რა ფორმით ხდებოდა ეს ყველა? ტესტებზე იყო, ტესტებით იყო. და პასუხი კითხავს პასუხი. საგნებს რაც შეეხება, რა ყველა საგანი იყო? დიახ, მარტო არ იყო რუსული, ინგლისური. უცხოენების გარდა ყველა საგანში მიმდინარეობდა ტესტება. რაც შეეხება პროგრამას, ის რაც შეტანილი იყო ამ ტესტირებაში, ის პროგრამა იყო, რასაც თქვენ გადიხართ სასწავლო პროცესს, თუ სხვა საგანები? ასევე იყო, რა თქმა უნდა, კლას გარეშე პროგრამაც. იყო თითქმის მთელი საგნებიდან შესული კითხვები, ანუ ყველა საგნიდან, და ასევე იყო, რა თქმა უნდა, კლას გარეშე ზოგადად მსოფლმხედველობის შესამოწმებელი კითხვები. ძალიან კარგი. რამდენად გაგიჭირდა თქვენთვის, როგორც უკვე აღნიშნეთ, 70-მდე მოსწავლე იღებით, ეს მარტო ახალციხეში მონაწილეობას, ხო? რამდენად გაგიჭირდათ თქვენ ამ კონკურენცია, რამდენად, ასე ვთქვათ, ძლიერი იყო, არ გაგიჭირდათ? რა თქმა უნდა, კონკურენცია იყო ძალიან დიდი, რადგან უკვე მეორე ეტაპზე ვიყავით ყველანი გამარჯვებულები პირველი ტურის და შესაბამისად, რა თქმა უნდა, კონკურენცია იყო, გამიჭირდა, მაგრამ ალბათ გამიმართლა, ესე ვთქვათ. რა შეეხება ლუბა, შენ რომ გითხრა, შენთვის რამდენად რთული იყო ეს ყველაფერი? იმიტომ რომ შენ თან ხარ სომხურენოვანი სკოლის წარმომადგენელი, შენთვის რამდენად რთული იყო? როგორც ვიცი, ქართულ ენაზე იყო ყველა ტესტი დაბეჭდილი და ქართულ ენაზე მიმდინარეობდა, ხო, ეს ჩემპიონატი? შენთვის რამდენად რთული იყო ამ შემთხვევაში? ისე არც ისე რთული არ იყო, მაგრამ ვინერვიულობდით თუ გავიმარჯვებ თუ არა. ყველაზე მეტად რომელ საგანში გაგიჭირდა? დართული იყო შენთვის? ფიზიკაზე უფრო მეტად. ტექნიკური საგანი. შენ შემთხვევაში როგორ იყო განცა? თითქმის ყველა საგანში სწორად ვცემდი პასუხებს, თუმცა რა თქმა უნდა, ძალიან ნერვიულობდი, შესაბამისად დავიბენი და რამდენიმე კითხვა იყო ისეთი, რომელზეც ვერ გადავწყვიტა, რომელი პასუხი იყო სწორი. ძირითადად მეც ფიზიკა.
ძალიან კარგი. საინტერესოა, რა შეხება უკვე, როდესაც გადაწყვიტეთ, რომ მიგიღოთ მონაწილეობა ინტელექტ ჩემპიონატში, რა თქმა უნდა, გქონდათ სურვილი, რომ რა თქმა უნდა, მოწინავე ადგილები დაგეკავათ, მაგრამ შენთვის მაგალითად პირველი ადგილი 79 ქულით ახალციხის მუნიციპალიტეტში პირველი ადგილი დაიკავე. რამდენად, ასე ვთქვათ, მოულოდნელი იყო პირველი ადგილი? ძალიან მოულოდნელი იყო, რადგან მონაწილეობა შარშანაც მივიღე და იმის გამო, რომ ძალიან ნერვიულობდი, ვერ შევძელი მომეპოვებინა გამარჯვება. წელს სიმართლე გითხრათ, ორმაგად ნერვიულობდი, თუმცა ალბათ უფრო მობილიზებული ვიყავი და მსურდა, რომ გამეკეთებინა ის და მიმეღწია იმისთვის, რისთვისაც წვალობდი. შენ შემთხვევაში როგორ იყო? შენთვის რამდენად მოულოდნელი იყო მეორე ადგილი? ისე ვინერვიულობდი და მინდოდა, რომ ყველაფერი კარგი იყოს. გავიმარჯვე. რამდენად მნიშვნელოვანი იყო შენთვის ეს კონკურსი? რა მოგცა ამ კონკურსმა? რა უნარჩვევები შეგძინა? და რაში გამოიყენებ სამომავლოდ ამ, თუნდაც ამ გამოცდილებას? ალბათ კიდევ გამოცდებში, გამოცდებზე. შენ შემთხვევაში შენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ეს გამარჯობა? ჩვენთვის ეს პროექტი და მით უმეტეს ამ პროექტში გამარჯობა, ესეთ მასშტაბურ პროექტში გამარჯობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველ რიგში საკუთარი თავის რწმენა შემატა და ესე ვთქვათ, მომცა შანსი და შესაძლებლობა, რომ გავიდე კიდევ უფრო მასშტაბურ ინტელექტ ჩემპიონატში, რომელიც ფინალის სახით მელოდება წინ. და ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ პროექტის ერთ-ერთი მონაწილე ვარ, რადგან ეს პროექტი მართლა ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ახალგაზრდისთვის, ვისაც საკუთარი ნიჭის და უნარის წარმოჩენა სურს. როგორ ფიქრობ, რა არის მთავარი უნარი, მაგალითად რა იყო შენთვის მთავარი უნარი იმისა, რომ ამ პროექტში გოკიერა და კონკურსში ჩემპიონატში გაგემარჯვა? პირველ რიგში უნდა იყო მობილიზებული, საკუთარ თავში დარწმუნებული და უნდა აკონტროლო დრო. ანუ ის არის გარკვეული ეტაპი, გარკვეული დრო გაქვს იმისთვის, რომ კითხვას გაცე პასუხი და ნერვიულობის გამო არ უნდა დაუშვა გარკვეული შეცდომები. შესაბამისად, ამისათვის საჭიროა ძალიან სწორად მობილიზებული იყო და შესაბამისად საკუთარ თავში დარწმუნებულიც. რა თქმა უნდა. გვანცა, საინტერესოა ისიც, ასე ვთქვათ, რამდენად მობილიზებული იყავ შენ თვითონ, რამდენად გაგიჭირდა ეს ყველაფერი? რამდენად რთული იყო? სიმართლე გითხრათ, ყველა ექმისული ადამიანი ალბათ გამარჯვებისთვის იბრძოდა, თუმცა ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო საკუთარი შესაძლებლობები ჩემი თავისთვის დავემტკიცებინა და ვიყავი მობილიზებული იმ მხრივ, რომ უბრალოდ ეს იყო ჩვეულებრივი ტესტირება, ესე წარმოვიდგინე, რომლისთვისაც მე პასუხი უნდა გამეცადა. ეს არც იყო, არ უნდა ყოფილიყო რაღაც გარკვეული ინტელექტ ჩემპიონატი და ესე ვთქვათ, გარეშე ფაქტორებს არ უნდა ემოქმედათ ამაზე. ალბათ სწორედ ამან მიყვანა იქამდე, რომ მობილიზება შევძელი და შევძელი საკუთარი უნარის წარმოჩენა, ცოდნის წარმოჩენა, ასე ვთქვათ. ლუბა, შენ რას ურჩევდი შენს თანატოლებს, თუნდაც სომხურენოვან მოსწავლებს? რა არის მათთვის მნიშვნელოვანი და რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ აუცილებლად ყველა მიიღონ მონაწილეობა ასეთ კონკურსებში? რომ კარგად ისწავლონ და ყველა პროექტში მონაწილეონ. შენ თუ ქონია გამოცდილება აქამდე სხვა კონკურსებში მონაწილეობის? ვიყავი კინგზე, ევერესტზე და ვიქტორინაზე. რა შედეგებით დაასრულე? ესეთი წარმატებული იყავი მეხნიერ? არა, მარტო ამ პროექტში გავიმარჯვე. გონცა, შენ აღნიშნე, რომ გასულ წელსაც იღებდი ამ ჩემპიონატში მონაწილეობას, გარდა ამისა კიდევ სხვა კონკურსებშიც თუ იღებ ხოლმე მონაწილეობას, რამდენად აქტიური ხარ და რამდენად გამოცდილი, ასე ვთქვათ, ამ საკითხში? მაღალმთიანი სოფლის სკოლისთვის, ესე ვთქვათ, შესაბამისად ვცდილობ ვიყო აქტიური და ვერთობი სხვადასხვა პროექტებში. ძირითადად ეს არის გამგეობის კულტურის სამსახურის მიერ მოწყობილი პროექტები და თითქმის ყველა პროექტში ინტელექტუალური კონკურსები, ინტელექტუალური ასევე შემოქმედებითი. და ჩვენ სკოლაში არის კიდევ პროექტი და არა მხოლოდ ჩვენ სკოლაში, მთელი საქართველოს მასშტაბით სენი, რომლის აქტიური მონაწილე ვიყავი წინა წელსაც და ვარ ახლაც და იმედი მაქვს, რომ ამ პროექტები დამყოლოფრით
მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი სოფლის სკოლა არის ზედმეტად, ისე ვთქვათ, ნაკლებად ჩართული სხვადასხვა პროექტში, მაინც მივახწევთ წარმატებას და ეტალონიც მათ შორის ერთ-ერთი ასეთი გრანდიოზული პროექტი იყო ჩვენთვის. ასევე არის სხვა პროექტებიც, რა თქმა უნდა, როგორც და აღნიშნა კინგსის სასკოლო ჩემპიონატები, ასევე სხვადასხვა დებატურშიც მიმღია მონაწილეობა და სხვადასხვა პროექტებში ვერთობი შეძლების დაგვარად. ძალიან კარგი. თქვენი სკოლა ლუბა ჭაჭარაქის სკოლა რამდენად აქტიურად იღებს ასეთ კონკურსებში მონაწილეობას, გარდა იმისა, შენ რაც აღნიშნე, რომ თავად იღებდი მონაწილეობას იმ კონკურსებში, რამდენად აქტიურებ თუნდაც სცენის პროექტებში, თუნდაც სხვა პროექტებში იგივე დასუფთავება იქნება ეს თუ გასუფთავებაში დამწვანება? ხო, იმისაც ვიმონაწილეობთ. ყველა თითქმის ყველა პროექტში მონაწილეობთ. აქტიურები ხართ ესე იგი. და საინტერესო, მე როგორც ვიცი, გვანცა შენ მე-11 კლასის მოსწავლე ხარ, ლუბა კიდე მე-9 კლასის მოსწავლეა. ისე ინტელექტ ჩემპიონატს რომ დაუბრუნდეთ, კლასების მიხედვით იყო თუ, ანუ არ ქონდა მნიშვნელობა ვინ რომელი კლასელი იყო, ყველა ერთდროულად იღებდით მონაწილეობას? არ ქონდა მნიშვნელობა. ანუ ტესტები იყო განსხვავებული, ოღონდ მხოლოდ პირველ ეტაპზე, მეორე ეტაპზე ყველა მე ერთი და იგივე ტესტი გავაკეთეთ. იყო მერვედან მე-11 კლასის ჩათვლით. ძალიან კარგი. და მგონი მხოლოდ და მხოლოდ, ანუ მუნიციპალიტეტების მიხედვით იყო დაყოფილი და თქვენ მხოლოდ ახალციხის, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტის სკოლებთან გიწევდათ შეჯიბრი თუ სხვა მუნიციპალიტეტებთან, იგივე ადიგენი, ასპინძა და ასე შემდეგ? ეს მოხდება ფინალში, სხვა, ანუ პირველ და მეორე ტურში ახალციხის მუნიციპალიტეტის სკოლებთან. მხოლოდ. ხოლოდ მხოლოდ ახალციხე. ძალიან კარგი. და უკვე დასასრულისკენ რო წავიდეთ, საინტერესოა ქულები როგორ ფასდებოდა და ვინ აფასებდა ამ ქულებს. ანუ მე როგორც ვიცი, 9 საუკეთესო გამოვლინდა ახალციხის მუნიციპალიტეტში, მათ შორის თქვენ ორი ხართ და ანუ მე-9 ადგილი ვინც დაიკავა, მას 67 ქულა აქვს, თუ არ ვიცდები. ვინ აფასებდა, როგორ ფასდებოდა ქულები, როგორ ჯამდებოდა და რა იყო მაქსიმალური? კვანტამოდი შე რომ გითხრა. მაქსიმალური იყო 100 ქულა. ქულები ფასდებოდა, რა თქმა უნდა, სწორი პასუხების შესაბამისად, ასევე კითხვაზე პასუხის არ გაცემა ნიშნავდა თავის შეკავებას. ამაზეც ქულა გამატებოდა, ხოლო რა სწორ პასუხზე გვაკლდებოდა, ისა არ, ანუ ნული რჩებოდა და ყველაზე მაღალ ქულიანები აგვარჩი, ესე ვთქვათ, ამ 9-ში ყველაზე მაღალ ქულა გქონდა. და ასევე არის დროც, რა თქმა უნდა, მთავარი კიდევ იყო დრო. დრო აი დროში უნდა გაგეცათ ტესტის 15 წამში. 15 წამში უნდა გაგეცათ ერთი ტესტისთვის პასუხი. ძალიან კარგი, მადლობა გოგოები. ბოლოს უკვე რაც შეეხება ჯილდოებს, ჯილდოების შესახებ რომ გითხრათ, რა ჯილდოები მიიღეთ ამ ეტაპზე, ვიდრე უკვე შენ ფინალში მიიღებთ კვანცა მონაწილეობას. ყველა ბავშვს მონაწილეს 67-ს გადმოგვეცა სერტიფიკატები და მე როგორც გამარჯვებულს გადმომეცა დიპლომი და ახალციხის მუნიციპალიტეტის ეტალონი მოსწავლის ტიტული. ძალიან კარგი. ლუბა, შენ მხოლოდ სერტიფიკატი მიიღე თუ როგორც მე? არა, მარტო სერტიფიკატი. ძალიან კარგი, მადლობა გოგოებო. მე წარმატებებს გისურვებ ლუბა, შენ სხვა კონკურსებში მონაწილეობას, კონცას კიდე უკვე ფინალზე უსურვებ კიდე წარმატებებს და იმედი მაქვს რომ უკვე საქართველოს ეტალონი მოსწავლის ტიტულით დაგვიბრუნდები და ამას. ძალიან კარგი, წარმატებები გოგოებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე კი ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ რომ დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ ინტელექტ ჩემპიონატის გამარჯვებულები ახალციხის მუნიციპალიტეტის მასშტაბით, ესენი იყვნენ გვანცა ჩუბინძე და ლუბა ვირაბიანი, რომლებმაც პირველი და მეორე ადგილი დაიკავეს ამ ჩემპიონატზე. გოგოებს წარმატებას უსურვებთ. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News-ში. ჩვენ კი მომავალ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს უკვე ახალი თემით და ახალი სტუმრებით. ნახვამდის.